ნინო ბურჯანაძეს რუსულ მედიაში გაკეთებული განცხადებები ერთდროულად დაუწუნეს თბილისში პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებმა. ყველა ერთ აზრზეა, როგორც მართველ გუნდში, ასევე ოპოზიციაში, იმაგიდის გარშემო, რომელსაც თავად ნინო ბურჯანაძე საკუთარი პარტიის წარმოადგენს. რატომ გააქტიურდა მოლაპარაკებების პარალელურად რუსეთის ფაქტორი და რა როლი აქვს ამ პროცესში თავად ნინო ბურჯანაძეს? პოლიტიკური განცხადებები ნინო არღლიანმა მოისმინა და ის ქრონიკის ეთერშია. Levan, ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი ოკუპაციის პრობლემას ვერ მოაგვარებს. ნინო ბურჯანაძეს ეხო მოსკვისთან მიცემული ინტერვიუს შემდეგ ეს ოპოზიციიდან პოლიტიკურმა პარტნიორებმა შეახსენეს და ოპოზიციამ თქვა ისიც, რომ ნინო ბურჯანაძის და მათი შეხედულებები როგორც საგარეო პოლიტიკასთან, ასევე უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად განსხვავდება და სწორედ ამიტომ ბურჯანაძესთან თანამშრომლობას მხოლოდ ერთ საკითხზე, ახალი არჩევნების მოთხოვნასთან დაკავშირებით აპირებენ. ოპოზიცია ამბობს იმას, რომ ოკუპაციის პრობლემა არა პუტინის, არამედ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით მოგვარდება დღეს ოპოზიციაში. ასევე გაკეთდა განცხადება იმის შესახებაც, რომ შემზარავია, როდესაც ქართველ პოლიტიკოს დღესაც არ უხერხულება, რომ ვლადიმერ პუტინს ხელი ჩამოართვა. ჩვენი და ბურჯანაძის პარტიის პოზიციები რადიკალურად განსხვავებულია, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკის, უსაფრთხოების და ბევრ სხვა საკითხში. ერთადერთი, რაშიც თანამშრომლობთ ოპოზიციური პარტიები, ეს არის არჩევნების საკითხი. არჩევნების საკითხში, რომ ჩვენი პოზიციები ემთხვევა და ყველა ფიქრობთ, რომ არჩევნები სერიოზული ხარვეზებით და გაყალბებით წარმოებდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვეთანხმებით ყველა სხვა საკითხებში ერთმანეთი პარტიებს. შეხება ოკუპირებული რეგიონების დაბრუნების საკითხს, ამაზე ერთიან ნაციონალურ მოძრაობას აქვს ძალიან მტკიცე პოზიცია და ეს რა თქმა უნდა მოხდეს საერთაშორისო ფორმატებში, მათ შორის ჟენევის მოლაპარაკების გამოყენებით და არა საზოგადოების ზურგს უკან კარასინი აბაშიძის ფორმატების წარმოებით. დარწმუნებული ვარ ძალიან მალე, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება და როდესაც სათავეში მოვლენ დემოკრატიული, პროდასალური, ნორმალური ძალები, რომლებიც შექმნიან კოალიციურ მთავრობას, ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დეოკუპაციის პროცესი დააჩქარდეს. პუტინი კაი კაცია, თუ ცუდი კაცია, ამაზე იქ არავინ არ შეულობს. მაგრამ თავად ეს ფაქტი, რომ ასე ფიქრობს ქალბატონი ბურჯანაძე, ეს არის შემზარავი. შემზარავია, როდესაც ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი, ადამიანი, რომელმაც ხალხი დაგვიხოცა უბრალოდ, ტერიტორიები წაგვართვა და დღემდე ქართულ სახელმწიფოს აბუჩად იგდებს, ასეთ კაცისთვის ხელის ჩამორთმევა პატივი რომ გონია ადამიანს, ქართულ პოლიტიკოს, ეს ფაქტი არის ძალიან შემზარავი. უპრინციპულობის და ღირებულებების არქონის ნათელი მაგალითი. ასეთი განცხადებები მოვისმინეთ დღეს მართველ გუნდში ნინო ბურჯანაძის განცხადებასთან დაკავშირებით. მართველი გუნდი ამბობს, რომ ოპოზიცია ღირებულებებთან დაკავშირებით კაფიოდ უნდა ჩამოყალიბდეს, ვინაიდან ოპოზიციურ მაგიდასთან ზიან ისეთი პარტიები ნინო ბურჯანაძის გარდა, მართველი გუნდის ინფორმაციით, რომლებსაც ასევე აქვთ მჭიდრო კავშირები ოკუპანტ ქვეყანასთან. ეს რა თქმა უნდა რომ არ არის მისაღები და გასაზიარებელი დამოკიდებულება საზოგადოდ ისეთი საკითხების მიმართ, რომელიც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვან საკითხებს და ყველაზე მეტად სენსიტიურ თემებს ეხებოდეს. მსგავსი დამოკიდებულებები, რასაკვირველია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მოწმობს მხოლოდ უპრინციპო დამოკიდებულებების არსებობას ოპოზიციის ფართო წრეში. ყოველთვის უნდა ვიყოთ თანაზიარნი ისეთი ღირებულებებთან, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. ნებისმიერი სხვა მიმართულებით სხვა რასაკვირველია ნიშნავს ღალატს. ეს პოზიცია, ეს განწყობა, ეს დამოკიდებულებები ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილია, რომ არ არის ახალი. ამ განწყობებს არც მალავდა ქალბატონი ბურჯანაძე და ფაქტია, რომ არც ახლა არ მალავს, ხო? ამიტომ ეს მათ უნდა გადაწყვიტონ, ვისთან ერთადაც მოიაზრებიან ისინი ამ ინტერესების გამტარებლები პროდასავლელებად და სხედან ერთ მხარეს, არიან ისინი ერთნი მათ ეს საერთო ღირებულებები თუ არა? ეს მათ უნდა გადაწყვიტონ. ქართული ოცნება არის გუნდი, რომელიც დამოუკიდებლად მართავს ქვეყანას და რომლის მთავარი ამოცანაც არის უკეთესი ხვალინდელი დღე.
ოკუპაციასთან დაკავშირებით რუსეთის პრეზიდენტთან საუბარი იქნება პოზიტივი. ასეთი იყო ერთ-ერთი გზავნილი ნინო ბურჯანაძისა, რომელზეც მან ეხო მოსკვისთან მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. ნინო ბურჯანაძე ამავე ინტერვიუში ამბობს იმასაც, რომ რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარებამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები უფრო დაძაბა და მოლაპარაკებების პერსპექტივა მოკლა. ნინო ბურჯანაძეს ჩვენ მოგვიანებით შევეცდებით ამ თემასთან დაკავშირებით, რომ გავესაუბროთ და მისგან მოვისმენთ უფრო ცლად განცხადებებს, თუ რას გულისხმობდა ის ამ ინტერვიუში, რომელსაც უკვე მოყვა შეფასებები და რომელიც ერთნაირად დაიწუნეს როგორც მართველ გუნდში, ასევე ოპოზიციაში.